იმიტომ რომ ვისაც თქვენი სპეცრაზმელები ესწროდნენ, მათ ხო არ მიქონდათ იერიში. თუ მიქონდა მაკო გომურს, რა ვიცი, გიორგი სულაშვილს და თამარ ბაღაშვილს, ან იქნებ მეც მიქონდა, ეგეც მითხარით და ეგეც პასუხია. რო დაასრულებთ გამაფრთხილეთ, იმიტომ რომ ემოციები ცოტა ის არის ზედმეტი გაქვთ. ხო, 20 მისერ ფული არ ქონდეს ემოცია ადამიანს. შეხედეთ, მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ოღონდ ადეკვატურობა შევინარჩუნოთ რა, რასაც ვაპარაკობ, ის ადეკვატურად გადავთარგმნოთ, ხო? და ამას არ ტირდება რაღაც ემოციების გადმოფრქვა. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს იყო ორგანიზებული შტურმი, რომელსაც სამწუხაროდ ჩემდა საუბედუროდ მოყვა ადამიანების დაზიანება სამწუხაროდ. მაგრამ ეს არ ყოფილა ღონისძიება მაკო გომურის წინააღმდეგ. ეს იყო ღონისძიება პარლამენტის შენობის შტურმისგან დაცვისათვის და თქვენ მე მიუხედავად იმისა, რომ სრულად ვიღებ ამ პასუხისმგებლობას ჩემზე და მე თქვენი აქ მორალური გამოსვლები არ მჭირდება და მოწოდება რომ უნდა თქვათ, მე მილიონჯერ მაქვს ნათქვამი რომ მე ვარ პასუხისმგებელი, ხა თქვენ აქ რაც არ უნდა სპექტაკლი მოაწყოთ, ამით არაფერი არ შეიცვლება, მაგრამ თქვენ ხო ობიექტური ჟურნალისტი ხართ. ერთხელ ცხოვრებაში 5 წლის განმავლობაში გაგიჩნდათ კითხვა შტურმის ორგანიზატორები, რომლებიც გაქარნენ და დაიმალნენ, რომლებსაც თქვენ ძალიან კარგად იცნობთ. ძალიან კარგად იცნობ, ზოგიერთ შეიძლება ხშირად აქ ყავთ კიდევაც. კითხვა დაუსვით ერთხელმა ინც შტურმის ორგანიზატორები, რომლებმაც დაორგანიზეს და დაიწყეს ეს შტურმი, მერე ეს ბავშვები შეატოვეს პოლიციას და თვითონ გაიპარნენ და დაიმალნენ იმათთან. მე იმათგან რამეს კი არ მოვითხოვ, ჩემს ცხოვრებაში არაფერი არ მithქვი, იმიტომ რომ აფრის თავი არა აქვს. პასუხისმგებლობის აღების კი არა. ჩვეულებრივი კურდღლები არიან და პარლამენტის ტრიბუნიდანაც მაქვს ნათქვამი, რომ კურდღლები ხართ მეთქი. იმიტომ რომ რაღაცას რო აპირებ და რაღაცას რო იწყებ, იმის თავი უნდა კონდეს, რომ მაკო გომურის ზურგს კი არ უნდა ამოეფარო. უნდა გამოხვიდე და თქვა რომ ამას ვაკეთებდი მე და ვაკეთებდი იმიტომ რომ მიმაჩნია რომ ეს მთავრობა არის უვარგისი და ქვეყანას ჭირდება ცვლილება და რაღაცა, რა ვიცი, რაც მაგათ თავში ტრიალებდა. ერთი არ დამიმთავრებია. არ დამისრულებია. შეიძლება რომ დავასრულო. ამიტომ როდესაც აი ესე მორალური პედესტალიდან ცდილობთ დააყენოთ საკითხი. ფაქტი რა არის, ცით? რაც იმასთან ერთად რომ ადამიანები დაშავდნენ. ფაქტი არის ის, რომ ვიღაცამ დაორგანიზა შტურმი პარლამენტის შენობაში შეჭრის მიზნით. რასაც შემდგომ მოხდა ეს ყველაფერი და გაითვალისწინეთ, მე შინაგან საქმეთა მინისტრი ვიყავი და ჩემი მთავარი გამოცანა იყო სახელმწიფო ინსტიტუტების დაცვა. გარდა ამისა, მორალზე რომ ელაპარაკებით, თქვენ ახალგაზრდა არა, ნებისმიერ ფასად არა და ნებისმიერ ფასად არც დაგვიცავს, რო იცოდეთ. თქვენ ახალგაზრდა ხართ. მე ძალიან კარგად მახსოვს ამ ქვეყნის ისტორიაში, აი ზუსტად იმ მოედნიდან და ზუსტად იმ პარლამენტის შტურმს შემდგომ ამ ქვეყნის ცხოვრებაში რა შედეგები მოყვებოდა. 90-იანი წლებიდან დაწყებული და მე უბრალოდ მაშინაც ვთვლიდი და ეხლაც ვთვლი, რომ ვალდებული ვიყავი, აი იქ წერტილი დამესვა, რომ არავის არასოდეს პირველ რიგში ნაციონალურ მოძრაობას რევანში ძალადობით პარლამენტში შეჭრის, ან რაიმე სხვა სახით ვერასოდეს თავში ვერ გაელოდა, რო იცოდეთ, ამ მიზანს მივახციე კიდევაც.